მთელი ცხოვრება გპ-ში გავლიე. დამღუპა ვისი სადღე გრძელოც დავლიე. ნუ გადაგვაჩვევთ აზროვნებას შეჩვეულს, სად გპ-ი და სად თსუ. თსუ-ს ლექტორი ვარ უკვე წლებია, ალბათ რეფორმა მართლაც დასაწყებია. ნუ ეს შერწყმა არის ცინიზმის მწვერვალი, სად დონატი და სად ტყემალი. ვფიქრობ, რომ ჩვენი ერთად ყოფნა აბსურდია, ბიძინას მივწერეთ და ჯერ არ მიუღია. არ იცის ეს რეფორმა როგორ დაგვაძალეს, მართალი ხარ დაუმალეს. არ დაარღვიო ასლოვანი ტრადიცია, გთხოვ არ დაუშვა ჩვენი კოლაბორაცია. და ამ ამბავს რომ გაიგებს, ნუ თუ არ მოგვწერს, ხო იცი მოგვწერს. რამდენი ნაშრომის ვიყავი ავტორი, მომენატრება მე გპ-ის ატმორი. არ მოგვექცევა ასე ჩვენი პატრონი, სად შექსპირი და სად ტრაქტორი. დღეს რომ პარლამენტარობის გაქვთ ამბიცია, ამდენი დიპლომი ტყუილად გაგვიცია. ხელს ნუ კრავთ იქნებ მომავალშიც გამოგადგეთ, ეს რა ხალხი გამოვზარდეთ. ახლა გვითხრეს ჩვენი წერილი მიუღია, თუმცა მაინც არაფერი არ შეუცვლია. ეტყობა მართლა არაფერი შეუძლია და უძლურია. სხვა გზა არ არის, უნდა დავემორჩილო. როგორც შენ იტყვი, ჩვენო ძლევა მოსილო. ჩვენი პრობლემით ის კაციც შევაწუხეთ. ხომ არ გავჩუმდეთ? უნდა გავჩუმდეთ. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. პინექსი. 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან 8 დოლარად. მიწოდება 5 დღეში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.